ყველას ახსოვს სად იყო იმ დღეს. როცა ეს ამბავი მოხდა. ეპიცენტრამდე 10 კილომეტრზე ნაკლები იყო. აფეთქებამ ძალიან ბევრი ახლობელი ადამიანი წაგვართვა, თუმცა ისინი ისევ ჩვენთან არიან. რემნანტები. მოჩვენებები, რომელთა წარმოშობაც უცნობია. მათ აქვთ უნარი, მათი სიცოცხლის ან სიკვდილის მომენტები გააცოცხლონ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენთან არც ლაპარაკი შეუძლიათ და არც ესმით ჩვენი. იმ მოჩვენებასთან რა ურთიერთობა გაქვს? მოჩვენებასთან? კერკლეინთან? რემნანდებზეა ჩასიგლული? კლასში შეგამჩნი. უფრო მეტ კითხვას ვამბედრე ყველა დანარჩენი. ცოცხალი ხარ. ახალი რემნანტი ვნახე. როგორ გავიგო ინ არის? რა შეგჭირდება? გონი მაინც და მაინც არ მომწონდა. გლელია. როცა ვდებით, ჩვენს ნაცვლად ექოს ვტოვებთ. ეს ეკო, ღია გარია, რომლის გავლითაც შეიძლება ცოცხლების სამყაროში შეა.